სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის ნაცვლად ორი საგამოძიებო და პერსონალური ინფორმაციის დაცვის სამსახური მომდევნო თვიდან ამოქმედდება. პარლამენტმა მომავალ კვირას უნდა შეარჩიოს ის, ვინც პერსონალურ მონაცემებს დაიცავს. Procesi mașemdeg da itgorat, gasulic lis bolos, sahamce po inspektori sabarati orat gaiho, martul magund matsulile ba konstitucija stan șesabami sobit, ahsna opozicijam gagre de gatumca, kanon proiecti decembris bolos dačka revoluția set kanon adicța. Parlamentul ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის 7 დეპუტატმა პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახურის უფროსის თანამდებობაზე მხარი ლელა ჯანაშვილს დაუჭირა. Ორი დეპუტატის მხარდაჭერა აქვს თამარ ალფაიძეს. კენჭისყრაში ოპოზიციამ მონაწილეობა არ მიიღო. Კომიტეტის სხდომა კითხვა-პასუხის რეჟიმში წარიმართა. Დეპუტატები დაინტერესდნენ, როგორ აფასებენ კანდიდატები ინსპექტორის სამსახურის გაყოფას და რას ფიქრობენ ისინი საკონსტიტუციო სასამართლოში შეტანილ სარჩელთან დაკავშირებით. Გიქნით თუ არა უხერხულობას ის, რომ სანამ საკითხის კონსტიტუციურობა, არაკონსტიტუციურობა არ გარკვეულა იმ ორგანოში, რომელიც ამისთვის არის შექმნილი, პარლამენტში პროცესი მიმდინარეობს. Სასამართლო გადაწყვეტილებაში რა ფორმით უნდა იყოს, საერთოდ უნდა იყოს თუ არა დაშტრიხული ფორმით უნდა იყოს, აი როდესაც პირის მაიდენტიფიცირებელი ინფორმაცია არის. Თავარი პრინციპები, რაც არის ადამიანის უფლებათა დაცვა, ეს არის, ხო, ეს არის წითელი ხაზი. Ჩემი დიდი სურვილია, რომ სამსახური იყოს დამოუკიდებელი, მიუკერძოებელი. Რაც ეხება სამართლებრივ შეფასებას ამასთან დაკავშირებით, როდესაც საკითხი არის საკონსტიტუციო სამართლოს განხილვის იურისდიქციაში, აქედან გამომდინარე, ალბათ ყველა უნდა დაველოდოთ და დავემორჩილოთ საკონსტიტუციო სამართლოს გადაწყვეტილებას. Კითხვები ორივე კანდიდატთან თითქმის იდენტური იყო. Კომიტეტის სხდომას არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. Თქვენ ახსენეთ, რომ ამ კომპეტენციების გამიჯვნას ეთანხმებით, გასაგები არის ეს პოზიცია, უშუალოდ კანონმდებლობის განხორციელების პროცესუალურ ნაწილზე, რა სიტყვით? Ეს არის ინსტიტუციური პროცესი ჩემთვის და არა პერსონიფიცირებული. Ძალიან მწუხარა რომ ესე მოხდა. Magram mohta albat imitom rom saciro iqo institutsiurat am ori golis ertmanetisgan gantsalkeveba. Eseve iqo tavidanve moazrebuli, magram ai me tviton svam kitkhvas, rato sheertda tavis droze. Premier-ministris mier tsardgenil kandidatebs mkhars aruchers opozitsia. Upro meti tskhatuna samridze martol gunts konkursis tavidan gamotskhadebas urchevs. Tumtsa ubrolesobashi ganmartes rom orive kandidats kenchs plenarus khdomaze uqrian. Ძალიან მძიმე მოსასმენია, როდესაც ორივე კანდიდატი ეთანხმება ორად გაყოფას, მაგალითად სამსახურის, მაგრამ ვერაფასებს, ანუ ამის გამბედაობა ვერ დავინახეთ წლის ბოლოს რა პროცესსაც ჰქონდა ადგილი პარლამენტში. Მათი თეორიული ცოდნა, კვალიფიკაცია ერთმნიშვნელოვნად, აი პოზიტიური რესურსი იქნება ერთმნიშვნელოვნად ამ სამსახურის წინსვლისთვის და განვითარებისთვის. Personalul მონაცემთა დაცვის სამსახურის უფროსის თანამდებობაზე ორი კანდიდატი პარლამენტს პრემიერ-მინისტრმა წარუდგინა. Თუმცა მანამდე კანდიდატების საკონკურსო კომისიამ კენჭისყრის შედეგად თითოეულთან ინდივიდუალური გასაუბრების შედეგად შეარჩია. Personalul მონაცემთა დაცვის სამსახურის უფროს პარლამენტის სრული შემადგენლობის უმრავლესობით აირჩევს.